ახალციხის ნაგავსაყრელზე დღეში 100 კუბური მეტრი ნარჩენი გროვდება. ის სამ მუნიციპალიტეტს ემსახურება და ყოველდილი დაახლოებით 11 ნაგავმზიც იღებს. ევროსტანდარტებთან მიახლოებით არის ეს პოლიგონი, შემოდის, იმარხება, იკეთება და იმარხება, კონსერვდება. სირთულე პირველ რიგში წარმოადგენს იმას, რომ როცა სტიქიურად ქარი უბერავს, ცელოფანი ნიავდება. ამას ვერაფერი ვერ აღუდგება წინა, აბსოლუტურად. როგორც ახალციხის რეფერალურ ჰოსპიტალში გვიხსნიან, ჰაერსა და ნიადაგში ის მიკრობები, რომლებიც ნარჩენების გამო ხდება, არაერთ ატიპიურ და ინფექციურ დაავადებას იწვევს. შეიძლება გავრცელდეს თქვათ ბრუცელოზი, შეიძლება გავრცელდეს ტუბერკულოზი, რომელიც მტვერში არის, ციმბირის წყლული, ტულარემია, ბოტულიზმის და სხვა ჭრილები, რომელიც თქვათ სიცოცხლის მეტი ხანგრძლივობით ხასიათდებიან. გარემო რომ სიცოცხლისთვის საშიში არ უნდა იყოს და რომ ეს ევროპასთან ინტეგრაციის პროცესში ქვეყანას მნიშვნელოვნად შეუშლის ხელს, ამაზე არასამთავრობო სექტორში საუბრობენ. ამბობენ, რომ ამ მიმართულებით წინ გარკვეული ნაბიჯები გადაიდგა, თუმცა მნიშვნელოვან პრობლემად კვლავ საზოგადოების ცნობიერების ამაღლება რჩება. ეხლა ჯარიმების გამკაცრება აქ პანაცეა არ არის. პანაცეა რომ იყოს, მეც მივესალმებოდი, მაგრამ საზოგადოების გაზრდას ჯარიმები არ უწყობს ხელს, აი ძალიან ბევრია გაღიზიანებული, სპეციალურად აკეთებს ამას. ნარჩენების მართვისას მოსახლეობის მხრიდან ხელშეწყობა რომ მნიშვნელოვანია, ამაზე გარემოსდაცვის ზედამხედველობის სამართველოში საუბრობენ. რაც შეეხება სახელმწიფოს როლს, ყურადღებას უახლოეს გეგმაზე ამახვილებენ. ჩვენმა დეპარტამენტმა მუნიციპალიტეტებს განუსაზღვრათ ორთვიანი ვადა მიმდინარე წლის იანვრის თვეში განუსაზღვრა ორთვიანი ვადა იმისათვის, რომ მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე არსებული ნარჩენები დასუფთავება მოახდინოს მუნიციპალიტეტმა. აქ იყოფა ორ ეტაპად, კერძო საკუთრებაში და მუნიციპალიტეტის ტერიტორიაზე განთავსებული ნარჩენები. გარდა მუნიციპალიტეტების მიერ აღებული ვალდებულებებისა, სახელმწიფო ნარჩენების მართვის სისტემის მოწესრიგების მიზნით 2019 წლის იანვრიდან სეპარირებული ურნების დადგმას გეგმავს. სავარაუდოდ, ამ დროიდან ახალციხეში ნაგავსაყრელიც გაუქმდება. ნაგავი რეგიონიდან ნარჩენების გადამამუშავებელ ქარხანაში გავა. ევროპული სტანდარტით ესეც ერთ-ერთი მოთხოვნაა.